საღამოშვიდობის და ბატონო ჯონ, მადლობა მოგზანებისთვის. საღამოშვიდობის, მადლობა მოწვევებისთვის. ჯერ მინდა იმ თემაზე ჩაკითხოთ. და მოგილოცოთ. მადლობა. სტუდიაზე წარმატებული მოგზაურობა. მადლობა. ჯერ მინდა იმ თემაზე კითხოთ, მაინც რაზეც წინა სტუმრებთან საუბრობდით, თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით არ მომისმენია. და უბრალოდ მაინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ ამ წერილს. რამდენად თვლით, რომ ეს არის სერიოზული წერილია თუ ეს რაღაც პოლიტიკური თამაშის ნაწილი? საკაშულმა წამოიწყო, ჩემი საძე საკმაოდ ბრიყული, მაგრამ გრძელვადიან თითქმის ორთვიანი თამაში, იმიზნით რომ ოპოზიცია ჩაეთრია უსამართლობაში და უკანონობაში, რომელიც მდგომარეობდა კონსტიტუციის მიმართ უპატივცემულობაში, კონსტიტუციის შეცვლაში, თვითონ კონსტიტუციური ნორმების და კანონის დარღვევით და ასე შემდეგ. მინდა თქვა, რომ იმანიშვილმა ძალიან სწორი გადაწყვეტილება და პრინციპული გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე, თავიდანვე, როცა გაემიჯნა ამ გადაწყვეტილებას, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან ჭირდებოდა, დღესაც ჭირდება უფლება რო იყაროს კენჭი. აი თავის დროზე მაგას ხო ვეკითხებდი ქალბატონ მანასაც. თავის დროზე ვერო ეთქვა რომ თუ მიიღებთ, მე მაინც არ გამომივიდა. აი მოდი მიგეთყვა ის რომ ესე იგი თქვენ გაგიკვირდათ რომ ველოდით თუ არ, ანუ ელოდოთ თუ არა ბიზნესი ამას მე. ხო, რაღაც ეს ძალიან გულუბრყვილო. აა ძალიან დიდი შანსი იყო რომ შუაზე შეეწყვიტათ. დიახ. ჩვენ ასეთი პრეცედენტი სულ რამდენიმე თვისში მქონდა გასოთ პარლამენტის დეპუტა წევრთა რაოდენობის გაზრდასთან დაკავშირებით. თუ ისაც პოლიტიკის ამბანი ესმის ყველა ხვდებოდა რომ ნაცმოძრაობა ცდილობდა ჩვენ ჩათრევას როთან თამაშებს. გზადაგზა ისინი გვაშანტაჟებდნენ და გვეუბნებოდნენ რომ ისინი ჩვენ ამას შეგვიძლია უკან გავიწვიოთ თუ გასოთ თქვენს ეს განცხადებები. ეს იყო თვითონ ქრისტიან დემოკრატების განცხადება მე ნაცმოძრაობის და მე თქვენ გონიათ რომ შეეშალათ როცა ჩაწერეს რომ ბოლო 10 წელი უნდა ცხოვრობდეს საქართველოში და როცა აღმოჩნდა რომ ბიზინა იმანიშვილი 8 წელი ცხოვრობს საქართველოში. არა, ეს იყო უბრალოდ შანტაჟი. იმ მიზნით რომ ჩვენ დაგვემუქრეს თუ თქვა და შე ჩვენზე მიდიოდა პარლამენტში შეწოლა. პრინციპში ბიზინა ივანიშვილს თქვა მიეცა მოვლენების განვითარებისთვის დაეცა და უბრალოდ მიიღებდა რინ კონსტიტუციას იმაწლიანი ვადით და იტყოდა რომ ეს მე არა, ჩემ მე ეს არ მეხება, მაგრამ მან იმ მომენტში თქვა რომ ესე მე ვერ მივიღებ მონაწილეობას, სასწრაფოდ გადავუკეთეს ხო 5 წელიწადზე დავიდნენ. აი ეს მომენტი როგორ მუშაობს? არა, სწორად მუშაობს. მან თქვა რომ ეს არის ჩემთვის გაკეთებული. ეს თქვა. მას ხო არ უთხოვია რომ ესე იგი იცი რა მე 8 წელი ავცხოვრობ და შეამციეთ 8 წლამდე ან 5 წლამდე. მან თქვა რომ ეს ჩემთვის არ მუშაობს. ეხლა ყოველთვის როცა შენ ხედავ ოპონენტი მაპატეთ ესე უნდა თქვა რაღაც ცუნდრუკა თამაში აქვს ამოწყებული, სულად უპასუხისგებლო თამაში აქვს ამოწყებული და როცა იცი რომ ჩარჩო არ აქვს, რომ შეიძლება ნებისმიერ მხარეს გადაუხვიოს, შესაბამისად შენ გიჭირს ესეთი სწორი პროგნოზის გაკეთება, სად გაჩერდება ეს და რამდენად შორცავა. ამიტომ ესეთი მოზომილი და თავშეკავებული განცხადებები თავის დროზე იყო სწორი და მე მიმაჩნია ეხლა ეს რამდენად არგი ეხლა კენჭის ხრის რაზე უარის თქვა, ეს მე გამიჭირდება ამის თქვა, რა თქმა უნდა უმჯობესია, ალბათ თვითონაც ესმის რომ უმჯობესი იყო რომ თვითონაც ეყარა კენჭი. მაგრამ კონსტიტუციის უპატივცემულობა, ეს არის სახელმწიფოს უპატივცემულობა და სწორედ აქედან დაიწყო სააკაშვილის მთელი ციკლი დარღვევების და კანონდარღვევების და ბოლოს სანამდე მივიდა თქვენ ხედავთ ყველანი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სწორი პოზიცია ყველა ოპოზიციონერის მხრიდან, მათ შორის ახლა ბიზნეს მხრიდან განსაკუთრებით, იმიტომ რომ მას ეხება ეს და მას სჭირდება ყველაზე მეტად და ჩვენი მხრიდან ახლა განსაკუთრებული ენერგიის გამოჩენა და რაღაცა ჭკუისწავლება, თქვა ტაქტიან და კორექტული საქციელი მგონი არ იქნებოდა მე თქვენით, ხო? თუმცა მისი პრინციპული და ისეული პოზიცია ჩვენ გვაძლევდა საშუალებას, რომ ესე იგი ასევე პრინციპულად და ხმამაღლა დაგვეჭირა ეს პოზიცია, რომელიც დავიჭირეთ. მოდი გადავიდეთ დღევანდელ ამბოზე. და მიუხედავად ნაცმოძრაობის ეჭვებისა, მინდა გითხრათ, რომ სრულად შეუთანხმებლად, არანაირი შეთანხმებები, განცხადებები არ იყო, უბრალოდ ემთხვეოდა სწორი პოზიცია და სწორად ემთხვეოდა განცხადებების შესაბამისად. კარგი, გადავიდეთ იმპიჩმენტის საკითხზე. რატომ ითხოვთ საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტს? რა არის ფორმალური საბაბი ამისთვის? რო არ მოგწონს პრეზიდენტი ეს ცნობილი? არ ეს მე რო არ მოგწონს პრეზიდენტი, ეს არის იმის საბაბი, რომ შენ ებრძოლო პოლიტიკურად და გადა ასე იგი მოგო არჩევნებ მას და ხარ მასთან ოპოზიციაში, მაგრამ როცა პრეზიდენტი არ გვას კონსტიტუციას, როცა პრეზიდენტი დაკავებულია საკუთარი ოჯახის გამდიდრების და მათ შორის სახელმწიფო ქონების და საკუთრების მითვისების გზით, შესაბამისად გება პრეზიდენტის პასუხისგებლობის საკითხი, სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის მოთხოვნის საკითხი და ასევე მისი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძლიერი განცხადებაა ბატონ ჯუნდი, მაგრამ იმისთვის რომ თქვა რაღაცნაირად დამტკიცდეს რომ პრეზიდენტი თქვა კორუფციულ გარიგებებში მონაწილეობს. ეს დამტკიცებულია, მე მინდა გითხრათ. მოდი რაღაც კორუფციით დავიწყოთ, აქედან დავიწყოთ, თუმცა ბოლო ფიალა მაინც იმპიჩმენტზე იყო მისი სრულიად უპასუხისგებლო ლაჩრული საქციელი, როდესაც მან ქვეყანა მიატოვა განსაცდელის ჯამს, ძალიან მძიმე განსაცდელის ჯამს
როცა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა დაერგვა, ქვეყნის საზღვარი გადმონახეს მეზობელი სახელმწიფოს შეიარაღებულმა ფორმირებულმა. ამბობენ, რომ არ არის იქ საზღვარი, არ არსებობს შესაბამისად, ვირა გადალახა და ვირა გადალახა მის თქმას თუ არა. ახლა ნინო კალანდაძის ჩუგაზე ჩვენ ხო არ ვილით, ბოდიშვილი, როგორ არის საზღვარი ახლა დავით გარეჯი თუ საქართველოს ტერიტორია არ არის და საქართველოს. არ არის შეთანხმებული საზღვრის ეს მონაკვეთი ჯერჯერობით. აი ეს სხვა რამეა. და ის სხვა რამეა, როცა შენს ტერიტორიაზე გადმოდის. ანუ შენი ტერიტორია არ არის ეს, შეუთანხმებელი ტერიტორია. არა, ეს ჩვენთვის ჩვენი ტერიტორია. ეს ჩვენთვის ჩვენი ტერიტორია. აქ არის და მათი შეერაღებული ფორმირებები დადგნენ და აღარ შეუშვეს ბერები მონასტერში სალოცავად. ეს ხო გესმით როგორია ეს არის? ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვა, ეს არის პირდაპირი აშკარა აგრესიული მოქმედება, პირდაპირი მუქარა ქვეყნის სახელმწიფოებრიობისათვის. შესაბამისად, ასე დროს მიხეილ სააკაშვილი როგორც პრეზიდენტი და როგორც მთავარ სარდალი ვალდებული იყო ქვეყანაში ყოფილიყო. ეს კონსტიტუციაში არის ეს ნორმა, იმიტომ რომ იმპიჩმენტს სამართლებრივი საფუძველი აქვს. კონსტიტუციაში ეს კონსტიტუციური ვალდებულებაა პრეზიდენტის. ისავდეს სახელმწიფოს. ფიცი წაიკითხეთ ასევე პრეზიდენტმა, ფიცი გატეხა ასევე. დაარღვია კონსტიტუციური ვალდებულებები არ შეასრულა და გატეხა ფიცი. ეს საკმარის საფუძველია, რომ მისი იმპიჩმენტი დადგეს. გარდა ამისა, ქვეყანაში იყო ტრაგედია. იყო სტიქიური უბედურება, ნებისმიერი პასუხისგებლიანი ხელმძღვანელი ქვეყნის წყვეც ყოველგვარ ვიზიტი და ბრუნდება ასე და საკმარის. მეგონი უფრო მორალის საკითხია და არა სამართლებრივი საკითხია. არა, ეს სამართლებრივი საკითხიც არის და მორალურიც არის. საზღვართან დაკავშირებითაც ასევე სამართლებრივიც არის და მორალურიც არის. რაც შეეხება კორუფცია სამართლებრივისა მორალურიც არის. კორუფცია წმინდა სამართლებრივი საკითხია, თუკი პრეზიდენტი მორალურიც არის ჩართული. ისე მორალური არის 2 მილიონზე მეტი ღატაკი ადამიანი ყავს სახლში, ოჯახში, აი მე სახელმწიფოში, მე ოჯახსაც გადავალ და პრეზიდენტი გართობით არის დაკავებული, ეს მორალური საქციელია? აი თქვენ ოჯახის мама ხართ, მე როგორც ვიცი, არა? არა, мама არა. არა, ხა, ძალიან შვილი, ოჯახის შვილი. შვილი ხარ, არა? აი მოდი ესეთ მაგალითი მოიყვანოთ. როცა ოჯახში შვილებს შეათ და არა აქვს მოხუც დედას სამლის ფული არა აქვს და ამ დროს ოჯახის мама გადის სახლიდან და ღვინოში, დუდუკში და დროსტარებაში ხარჯავს ფულს, ეს კარგი мамаა? კაი კაცია ხო? კარგი კაცი, არ არის კაცი, ხო? ანუ მორალურად ეს არასწორი საქციელია, ხო? აბსოლუტურად არასწორია მორალურად, თუმცა ამაზე არ იჭერენ. სამართლებრივად ეს არა. ახლა ამაზე არ იჭერენ. სამართლებრივი ხო ეს? იმიტომ რომ პრეზიდენტი არ არის და სამართლებრივად პრეზიდენტისთვის კორუფციაში ჩართულობა, ეს არის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი. ანუ მე დავას სახელი მორალური მხარე, როცა ის ერთობა, როცა ის სახელმწიფო ქონებას ითვისებს და როცა და სამართლებრივი მხარეს არა, თქო უნდა მე სხვა რაღაცას გულისხმობდი, როდესაც სამართლებრივი მხარეზე გესაუბრებით, იმისთვის რომ დადგინდეს, რომ პრეზიდენტი არის ცებულებები, ცებულებები რაღაც ასოცი ასოციალიანი ტომი. ბრალის წამყენებელი უნდა იყოს ამ შემთხვევაში, ალბათ პროკურატურა? არა, პროცედურა ასეთია. პარლამენტის წევრი გამოდის ინიციატივით, მიმართავს საკონსტიტუციო და უმაღლესი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეებს, ამ შემთხვევაში პაპუაშვილს და უბლაშილს, უგზავნის მათ მასალებს და თხოვს მათ წარმოადგენს, ესე იგი მიმართავს რომ გიგზავნით მასალებს დასკვნისათვის პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურის დასაწყებად. შესაბამისად ჩვენ გვაქვს 120 გვერდიანი პაკეტი ტომი შეიძლება იქნას პროკურატურას გაუჭერდებოდა ასეთ მასალების მოპოვება, სადაც პირდაპირ დოკუმენტურად დადასტურებული არის პრეზიდენტის და მისი ოჯახის წევრთა მონაწილეობა კორუფციაში. არის საკითხები აქ. რამდენიმე მაგალითი რო გითხარ ბატონ ჯონდე, ესე მე არ მინახავს ეგენ გარეშე. Ну მაგალითად, მინდა გითხრათ, რომ პრეზიდენტმა მთელი თავის პრეზიდენტობის განმავლობაში მისი შემოსავალი დასის ექსპერტებმა დათვალეს, ეს არის დეკლარირებული შემოსავალი. ხო, ჯამური შემოსავალი არის. მას არ აქვს უფლება რაიმე სხვა შემოსავლები ქონოდა, ის ვერ იტყვის, რომ კიდე მქონდა შემოსავალი, უბრალოდ აქ თქვენ ვერ დაითვალეთ და ეს არის სულ 600,000 ლარი. და მის მიერ შეძენილი ქონება 1,900,000 ცილდება. ეხლა აი დაახლოებით თქვენ 100 ლარი ხელფასის ქონდა და 500 ლარის ქონება აღმოგიჩინა და გეკითხებით კრედიტები აქვს შეიძლება? არა, არ აქვს. არა, ეს უნდა ჩანდეს ეს კრედიტები. შესაბამისად ეს ნიშნავს არა, მის მეუღლესაცაა რაღაც შემოსავალი ეს. არა, მეუღლე ჯამში, მეუღლესთან ერთად ჯამში, მისი არის ყამდენ, მეუღლესთან ერთად ჯამში 600,000 ლარი ქონდა შემოსავალი მათ კლიანად. და მინდა გითხრათ, რომ ამ დროს 499,000 ლარი ანგარიზებულდეს. შე გამოდის 200,000 ლარათა გამხელა ქონება ნაკედილად შეუძლებელია და მით უმეტეს გამოდის რომ არიხდი და გაზის ფულს, ელექტროენერგიის ფულს. მე მგონი ეს სახელმწიფოზე სახელმწიფო უხდის, არა? არა, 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 სამს. სამსახურში კი, მაგრამ სახლში არა. სახლში და სასახლეში ცხოვრობს. იმ სასახლის დენის ფულს როგორ გადაიხდის პრეზიდენტი არ წარმო 200,000 ბინაში მოძდის ხალხს 200,000. სასახლეში ცხოვრობს 2 წელია. აჰა. ორი სასახლე დაჯდეს, ეს ვერ დავადგინეთ. გარდა ამისა მინდა გითხრათ, რომ მათ პრეზიდენტის ოჯახს მიღებული აქვს 1,100,000 ლარი
საქველმოქმედო ფონდ ქართუდან და მათ ამ საჩუქრის მიღების უფლება არ ქონდათ, იმიტომ რომ პრეზიდენტს, პარლამენტის წევრს, მინისტრებს ეგზალებათ ჯამში წლიურად ერთი პირისგან 1000 ლარზე მეტი მაღალი ოდენობის საჩუქრის მიღება. ხო, ფლორსტები ეგ 1.5 მილიონი ლარი მიღებული აქვს სანდრო როლოვსის კუთვნილ რადიო კომპანიას და არა თქვა. დიახ, რამშულობა აქვს. ესე იგი, ეს კერძო სამართლის სუბიექტი შეიძლება ქმნიდეს, ანუ კერძო პირი შეიძლება ქმნიდეს იურიდიულ სამართლის სუბიექტს, არა კერძო სამართლის სუბიექტს და იურიდიულ პირს. მაგრამ ეს რადიო მიიღებს თუ ჩემი კომპანია მიიღებს, ამას მაშინ ასე ყველა დაარეგისტრებს რაღაც შეპესეს, ან რაიმე ასოციაციას და მე მიიღებს ქთამებს და იტყვის არის მე არ მიმიღია, ეს მიიღო კლასიკური მუსიკის ასოციაციამ და ასე. არ ქონდა უფლება ერთ იტალიური ოპერის მომღერალთან საზოგადოებას 1000 ლარზე მაღალი საჩუქრის მიღების და მიიღებული აქვს ჯამში 2009-ში აქვს 456000 და 2010-ში აქვს 640000, ან ჯამში ეს არის 1.1 მილიონი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დეკლარირებული არა აქვთ. ანუ ეს დამალეს, ესე იგი მათ იცოდნენ, რომ ამის მიღების უფლება მათ არ ქონდა და მერე ეს შემოსავალი არის დამალული. ჩვენ გვაქვს ასევე დოკუმენტები და პრეზიდენტის ბრძანებულებები, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება პირდაპირ პრეზიდენტის ხელმოწერით ერთ ლარად გადადიოდა მისი დედის საკუთრებაში. ან მისი ოჯახის წევრთა საკუთრებაში. ეს არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული. კარგი, მაგალითები არის, მაგრამ ეხლა მაგალითები კი არ არის, საკმაოდ დამაჯერებელი. რა იმედი გაქვთ? იცით, როდესაც იმპიჩმენტზე საუბრობთ, ეს არის რეალური იმპიჩმენტი თუ ეს არის უბრალოდ თქვენი მცდელობა რაღაც ყურადღება მიაქციოთ ნება და მომენტებს როცა პოლიტიკურ პროცესს იწყებს და ეს პროცესი ეს არ არის თუმცა ზოგჯერ შეიძლება განცხადებას აკეთებდი ხო და განცხადებას ეს ყოველთვის არის გათვლილი რაღაც პოლიტიკურ შედეგზე ეს პოლიტიკურ შედეგი არის პროგრამა მაქსიმუმი და არის პროგრამა მინიმუმი პროგრამა მინიმუმი რა არის პროგრამა მინიმუმი არის ის როცა შენ ხედავ რომ პრეზიდენტმა უღალატა ქვეყნის ინტერესებს გატეხა ფიცი და აღვია კონსტიტუცია მითვის ამდენი ქონება შენ კანონით მორალურად და სამართლებრივადაც ვალდებული ხარ ასე იგი ეს გამოამზეურო და მოითხოვა მისი სამართლებრივი პასუხისგებლობა რასაც მე ეხლა ვაკეთებ თუმცა ამბობენ ბატონ ჯონდი გარდა ამისა ალბათ თქვენ მაპატია და ალბათ თქვენს მოგისმენიათ რომ ამბობენ რომ ჯონდი ბაღათურია ეხლა ცდილობს ბიძინა ივანიშვილს მოაწონოს თავი პირდაპირ ესე თქვა და ძალიან კარგი შეკითხვა მომწონს ის ნავში გადაბარგება უნდა ესე ამბობენ ისეთრა დღეს მე როცა კამათი ქონდა კონსტიტუციაზე ამ ჩანაწერზე და მე ვეუბნებოდი რომ ესე იგი გამოდის რომ მეორე მოთამაშე ასე არის მინდია გულუა რომელსაც ასევე სურვილი აქვს კენჭი იყაროს პირველი ჩანაწერით მასაც ეძლეოდა ესე იგი უფლება კენჭი იყარა სხვათა შორის მე ხლა გამამხელ რადგან აღმოსავლეთ ვწდებოდი ეჭვი გამიჩნდა რომ გულუა ხوار თამაშობდა ამ თამაშზე სენი გზას ხوار უხსნიდნენ ამ ასე იგი ცვლებებით და მაგრამ როცა ჩაწერეს რომ ბოლო 10 წელი არა ბატონო თქვენ ძალიან შორს დახვედით გინდა ვთქვი თუ არა მოაწონოთ თავი ბიძინა ივანიშვილს და გადახდეთ ბიზნესში არა წავედით რატო წავედით შორს დღეს ბრალი დამდეს რომ რაღაც ერთნაირი ინტერესები გვაქვს მე და გულუას მე როცა სომხები რომელსაც შეურაცხყოფა მიაყენეს და დავიცავე მაშინ ბრალი დამდეს რომ საერთოდ სომხი ხარ რომ მითხეს და სომხებისგან ფული ხوارა გაქვს აღებულიო როცა პარტიმართა ამინისტიის პროექტი გამოვა რა შეიძლება რომ სომხი ბიძინა ივანიშვილთან ცდილობდეს გადასვლას რატო არა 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 მე გეუბნებითო როცა შენ როცა არგუმენტი ადამიანს არა აქვს აი ნახეთ ყველა მისის ეს მომენტები როცა სომხთა დაცვის გამო იმიტომ შენ უბრალოდ სომხ მოქალაქეს შეურაცხყო მოაყენეს მე ბრალი დამდეს რომ სომხებისგან ფული მქონდა აღებული და საერთოდ სომხი ხარ რომ მითხეს მე ივანიშვილზე არაერთ გზას ყოფილა და ვაბრალებდი რომ აი შენ ახლა ივანიშვილის ნავში გადაბარგებას აპირებ დღეს გულასთან გადაბარგებაში დამდეს ბრალი და ამინისტიის პროექტი რომ გამოქონდა გახსოვთ თქვენ რომ ისე ბევრი პარტია გამოსული ბატონ ჯუნდი და ეგეც ქმნის ალბათ ამას ახლა გულასთან გადაბარგება არა მე ვერ დაგეთახმები და არაფერი ბევრი პარტია არ მაქვს მე გამოსული მე მინდა გითხრათ რომ რადგან შეკითხვა დასვით ვიყავი ედპს ერთ-ერთი აქტიური წევრი და ის ვიყავ ერთ-ერთი ხელმძღვანელი და კერ გამოვიშლა პარტია იყო განხეთქილება. მე ძალიან წუხვა რომ მაშინ ვერავიცილეთ თავიდან ეს განხეთქილება, რომაც პრაქტიკულად გაანადგურა ერთ დემოკრატიულ პარტიას, იყო ჩემსა და ირინას არიშვილს შორის და მაშინ პარტია გაიხლიჩა. ჩვენ ქონდა რაღაც მოკლე პერიოდი დავა, ვინ იქნებოდა ედპ და რაღაც ამაზე ბოლოს საბოლოო ჯამში სულ სხვას დარჩა ედპ. არა, ხო, მაგრამ მე მაშინ მე მირჩიეს და მეც ესე გადაწყვიტე რომ რადგან მაინც გიას მეუღლე იყო ირინა იყო რაღაც ესე მორალური მომენტები რამდენად სწორია სამართლებრივად და პოლიტიკურად ვერ გეტყვი მაგრამ ჩვენ მაშინ დაუთმე და ჩვენ ახლა ამ გუნდმა შევქმნით ქართული დასი ესე რომ ეს არის ნაცმოძრაობის ელენსით იაფასიანი პიარი ასე რომ ერთი კითხვა მაქვს კიდე ძალიან მოკლედ ვინდა მიპასუხოთ სად იქნება 26 მაისს და სად იქნება 27 მაისს
26 მაისს ნამდვილად არ ვიქნები ქუთაისში. თუ არ იქნები შეგილე და არ დაგიწყებით, რომ მაშინ ხო აღარ არის საჭირო პირაი ჩაურიზა და არ ვიქნები, იმიტომ რომ მინდა თქვა რომ იქ იმ შენობაში, სადაც ახლა საზეიმო ცხდომის ჩატარებას საპირებენ, პრეზიდენტის მოდი ხუშტურის გამო, როცა აფეთქებდნენ იმ ძეგლს, სადაც მანდამაის იქ უნდა დაედგათ, შეეწირა მთელი ოჯახი, ორი ადამიანი და მათი სისხლი, მათი ცოდვა, სანკაშვილის კისერზეა და ყველა იმ ადამიანის კისერზე მის მერე ამაბავს დაშუკრავდა. ამიტომ ახლა იქ რაღაცა ზეიმების გამართვა ზოგადად არის მიუღებელი, სანამ ბოდიშ მაინც არ მოიხდიან და საერთოდ მე არ მეთანხმება პარლამენტის ქუთაისში გადატანას. მე მინდა გითხრათ, ეს არ არის ხდომა. კარგი, ეს ახლა შორს დაგვიყვანს, არ მიდიხართ ქუთაისში, გავიგეთ 27-ში თუ მიდიხართ. 27 მაისი არის კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის დაწყების დღე. შესაბამისად, ეს არის მათი, ეს არ არის აქცია. ხელს რო იყოს აქცია, ის როგორ არის აქციაზე ჩვენ და შევერჩვით, რომ რომელიღაცა პარტია იწყებს აქციას, მე მიდიხარ, დაეხმარები, შევერთები თუ არა. ხო, დახმარება ჩემი თუ დაჭირდებათ, მე ყოველთვის ყველას დაუდგები, ჩემს მეგობრებს და კოლეგებს და თანამებრძოლებს. მაგრამ ეს არის საარჩევნო კამპანიის დასაწყისი. ჯერჯერობით არ არის ცნობილი, როგორი ფორმატის თანამშრომლობა იქნება ქართულ დასსა და ქართულ კოალიციას შორის, ქართულ ოცნებას შორის, კოალიცია ქართულ ოცნებას შორის. ამიტომ ჩვენ არ ეგო გადაწყვეტილი მივიღებთ თორე საარჩევნო კამპანიის დასაწყისში მონაწილეობას. თუმცა თანამშრომლობა რაღაც ფორმით ეს ჩანს უკვე იქნება, იყო რაღაც საუბრები, მიმდინარეობს ჩვენ შორის საუბრები. ჩვენ უკვე თანამშრომლობ პრინციპში ღიად შემილი ამის თქმა არ დასამალი რაღაც საკითხების ირგვლივ, მაგრამ ეს იქნება ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს ერთი როგორ ვთქვა პოლიტიკური ამოცანა, საერთო ამოცანა, რომ შევცვალოთ ხელისუფლება. ძალიან დიდი იქნება ჩვენ ერთი საარჩევნო ამოცანა, ერთი საარჩევნო სია თუ რაღაც სხვა ფორმატი. ამიტომ ეს ჯერ ცნობილი არ არის, ამიტომ მე ჯერ ვერ გაქცევთ ამაზე პასუხს. დიდი მადლობა. ეს იყო ჯონ დიბაღათულია, პრეზიდენტის იმპიჩმენტის ინიციატივით და არა მარტო ამ თემაზე, პრეზიდენტი იქნება მატრიცის შემდეგი რუბრიკის გმირი.